მაგძელებთა ჩვენს წინა საახალწლო გადაცემას არის 2021, ჩემთვის უკვე დადგა 2021 წელი, იმიტომ რომ ყოველ დღე იმდენად ვიქმნი ამ განწყობას საახალწლოს, რომ უკვე მჯერა რომ აღარ არის 20 და 21-ია. 18 საათი 27 წუთი და როგორც უკვე მოგახსენეთ, როგორც უკვე დავაანონსე, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ მომღერალი, კომპოზიტორი, სიმღერის ავტორი ფატი ბროლაშვილი. ფატი, მოგესალმები. მოგესალმები თაკო. ესე იგი, კარგად ვარ მე. შე როგორ ხარ, როგორ განწყობაზე ხარ და? ძალიან კარგ განწყობაზე. ხო, აი გეტყობა, იცი რაღაცა ეს წითელი შარფი. ლამაზად გაქვს, გიხდება წითლები, მინდა აღნიშნო და მადლობა შემოწვევაზე. ხო, რაღაცა დღეს აი თამუნასანაც აღვნიშნე, რომ არ დაიდარდოს ფერებში ვარ ყველანი გამოწყობილები, ლურჯი იყო თამუნა შენ წითლებში და ჩვენი ლოგოც აი წითელი და ლურჯია. თან ხო, სხვა შორის სურათი დაგვავიწყდა რომ სტუდიაში შემოგვეტანა. არა უშავს ლაივის დროს მე აუცილებლად შემოვიტარო, დავაფიქსიროთ მე და ლაშა არ დაიდარდოსთვის და ჩვენი გადაცემისთვის აი საჩუქარი სუვენირი, რომელიც მოგვიტანა ფატი ბროლაშვილმა. და ეს საჩუქარი არა მარტო ფატისგან არის, არამედ მისი უნიჭერესი დაიკოსგან, რომელიც არაჩვეულებრივი პოეტია და ასევე არაჩვეულებრივი მხატვარია. ხო, და დაბადების დღეზე სურათს არის შეპირებული. კიდევ ერთი, კიდევ ერთი სურათი. გაჩუქებს ფიქრიას განაც არ გაუჭირდება. ხო, ვიცი, ახლა მითხარი, ნუ უკვე მითხარი რომ კარგად ხარ, მაგრამ აი ეს განწყობა წინა საახალწლო როგორია? განწყობა კარგი, მართლა კარგი და რაღაც იმედიანი. ჰმ. 2020 წელზე რას გვეტყვით? მოკლედ ვითქულობ ხოლმე. არაფერს. ხო, ანუ საკუთცე ძერთული წელი იყო. კი, არ არისო ისეთი წელი, რომ რაღაც ბედნიერი და მართლა არისო რა ეს. თუმცა მადლობა უფალს, რომ ჩვენ ვართ და კარგად ვართ. ჯანმრთელობით და მადლობა უფალს, რომ წელს მართლა ყველა გადავრჩით. თავერია რომ გადავრჩით ჩვენ კოვიდს, ხო? ორი დღე დარჩა წლის დასრულებამდე. და რა თქვა, გონია რომ ძალიან კარგი, ლამაზი და დავიწყეთ ბედნიერი წელი უნდა მოვიდეს ყველასთვის. ხო, იმედი მაქვს რომ მართლაც ესე იქნება და 21 წელს ნელ-ნელა ეტაპობრივად უკეთესობისკენ წავა ჩვენი თითოეული ადამიანის გომარეობა. ვარ ასეთი იმედით და გონია ზუსტად ვიცი რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ეხლა მითხარი, არის თუ არა შენთვის საყვარელი დღესასწაული ახალი წელი? კი. გეყოლოდი ხა ძალიან განსხვავებული და არა. ანუ ყველა დღესასწაული მეყვარს, ყველა თავისი ადგილი აქვს და მეყვარს რა თქმა უნდა. გიყვარს ანუ ახალი წელი და უბრალოდ ეხა ძალიან ველოდები, იმიტომ რომ ეს 2020 წელი იყო ცოტა ისეთი, რომ რატომღაც გულით ველოდები. ანუ გონია რომ 21 რო დაეწერება, ყველაფერი მორჩება. რა თქმა უნდა, ყველაფერი მორჩება და რაღაც ბედნიერი წელი იქნება. თუმცა მეცა მე ვერ ვიტყვი შენზე, ნუ ზოგადად ფონი საკმაოდ ისეთი რთულია სოფლიოს მასშტაბით კოვიდიდან გამომდინარე, თუმცა შენი რეპერტუარი თუ ვიმსჯელ შენ საკმაოდ დრო ქონდა იმისთვის რომ ბევრი სიმღერა შექმნილიყო. კი, რა თქმა უნდა, სიმღერასთან დაკავშირებით არასდროს არ მიჭირს. მუზა როცა მოვა, ნუ იმას კოვიდი არ უდგა წინ არასდროს. ხო, უბრალოდ ხო ხდები ხა რატო ვიძახი რა. თორე ხა სიმღერებთან დაკავშირებით არაფერი პრობლემა. ეხა საერთო ჯამში ამბობ ხოლმე 57 სიმღერა, ხო? თუ რამდენი სიმღერა გაქვს? 58 სიმღერა ეხლა ეს და 59 მაქვს. საერთო ჯამში ესე იგი 59 იყო, მაქვს უკვე თითქმის დამთავრებულია ტამპამის ცოცხალი დამტამი გვინდა. ანუ ეს ბოლო ნამუშევარზეა საუბარი. ხო, ბოლო ნამუშევარია გუში დასრულში წინხამ დასრულდა. ჰმმ, ზაზა გოჩიტაშვილთან ხომ ასე? ზაზა გოჩიტაშვილთან კი. ზეი სტუდიაში. კი ბატონო, კარგი, ესე იგი ახალი წელი მაინც ასე თუ ისე არის შენი საყვარელი დღესასწაული და როდიდან იწყებ ხოლმე? განსაკუთრებული. განსაკუთრებული. ხო, ან ძალიან გინდა რომ ძალიან მინდა რომ მოვიდეს ახალი წელი. კი, გავაცილო ესოცი, კარგად იყოს, მშვიდობიანად წავიდეს. კარგი და ეს განსაკუთრებული ახალი წელი რადგან მოდის შენთვის, როდის დაიწყე სამზადისი საახალწოდ? აი მოდი ნაძვის ხის თემაზეც ვისაუბროთ და იმაზე ბარბაროს 17-ში მოვემზადე, ასე ვთქვათ, გავალამაზე სახლი, მოვფთე. აჰა. და მიყვარს, მორთვა მიყვარს ძალიან. ცხათაშორის მე როცა უკვე დროკატის და უნდა მოხსნათ ეს განათებები და ეს ლამაზი საახალწლო მოსართავები, გული მწყდება. გული მწყდება ხოლმე, ხო? კი, გული მწყდება, იმიტომ რომ მიყვარს.
გასაგებია. კარგი, ახლა ახალ წელს ხვალ 12 საათზე. სად იქნება ფატი ბროლაშვილი? ფატი ბროლაშვილი მართლაც რო გასაკვირია, მაგრამ სახში. სახში, ხო, არა, გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ ყველა სახში ხდება. სახში ხდები და სხვათა შორის კარგია, იმიტომ რომ მენატრებოდა ყოველთვის ახალ წელს სახში ყოფნა. ხდებოდი ყოველთვის რესტორანი ან კონცერტი. სხვათა შორის აი მეცე გმინდოდა მეთქვა რომ ჩვენი სფეროს წარმომადგენლები იმდენჯერ აღნიშნავდით რომ ვაიმე როგორ დავიღალე, თვითონ რა კარგი იქნებოდა ახლა სახში რომ ყოფილიყავი და აი აგიხდა ყველაფერი. სხვათა შორის კი ნამდვილად კარგია თაკო, იმიტომ რომ დიდი ხანია მე ვერ დაგეთახვები. ჩემთვის არის ზეგინდელი დღე, აი სერიოზულად დეპრესიული დღე, უფრო თვალინდელი დღე თაკო, მაგრამ რაღაც თავისი მხარეც აქვს კარგი, ხო? იქნება ის რომ სახში ლამაზად შეხვდები. კი, მე თავისთავად კარგია ოჯახში შეხვედრა, თუმცა მუშაობაც კარგია. დღევანდელ ცხოვრებაში ნამდვილად უარს არ ვიტყოდი ხოლმე რომ რესტორანი მუშაობდეს. კი, რესტორანი თუნდაც გასტროლზე ვიყო, უარს არ ვიტყოდი, იმიტომ რომ ლამაზი წლები იყო და კარგი. თუმცა შევეგუო თუნდა ყველაფერი იმას, რაც დღეს არის წარმოდგენილი. ეს ნამდვილად არ მოგვაკვდება კონცერტები, ასე ვფიქრობ. შეხერწინეს აი მეტყვი. არა, უბრალოდ ასეთი რწმენა მაქვს და იმედი მაქვს. და იცი ამითხარი ახლა მოდის აღმოსავლური კალენდრის მიხედვით ხარის წელიწადი. გჯერა თუ არა ამ აღმოსავლური კალენდრის ზოდიაქოების და ყავს თუ არა ხარი სათამაშო ნუ თავისთავად სახში? ყავს ხარი სახში. არა? არა, რა ვიცი. არ მყავს. კარგი, ნაძვისხე გვაქვს? კი, რა თქმა უნდა. ჩიჩილაკიც თუ გაქვს ხოლმე თუ არა? ჩიჩილაკიც მაქვს ხოლმე, უბრალოდ ახლა არ მაქვს. აი, აქაც შემიძლია გაჩვენოთ ის სუვენირი, რომლითაც გვესტუმრა დღეს ფატი, ესტუმრა არ დაიდარდოს და ჩვენს გადაცემას, წინას ახალწლო გადაცემას, აი ესეთი ლამაზი სურათი. დავაფიქსიროთ. ასე რომ დიდი მადლობა. აუცილებლად დაამშვენებს ეს სურათი ჩვენს სტუდიას, არ დაიდარდო სტუდიას და მოდი ფატი ახლა სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, მიულოცე ჩვენი ეთერის მეშვეობით შეზგულ შემატკივრებს, არ დაიდარდოს მსმენელებს. დამდეგი შობა ახალი წელი 2021 წელი. დამდეგს გილოცავთ თაკო, პირველ რიგში თქვენ, არ დაიდარდოს ჩემს საყვარელ ძვირფას მსმენელს, სრულიად საქართველოს ემიგრანტებს და სულ ყველას აბსოლუტურად ბედნიერი წელი მინდა გქონდეს, რომ ყველამ ვიხაროთ, ვიბედნიეროთ და რა ვიცი, ყველაფერი კარგი გქონდეს, ჩამოვიტოვოთ თურმე ცუდი გქონდა ამ წელს. მეც მინდა მოგილოცო დამდეგი შობა ახალი წელი, მინდა ყველაფერი საუკეთესო გისურვო. მადლობა ჩემო ხო. შენი მეუღლის მალე დაბრუნება საქართველოში, ერთად ყოფნა, დიდი სიყვარულით პატივისცემით, ლება, ჯამთელობა პირველ რიგში, ბედნიერება და ბევრი კარგი ახალი სიმღერა, რომლითაც დარწმუნებული ვარ, აუცილებლად განებივრებს შენს გულშემატკივრებს. და მოდი ახლა ვისაუბროთ იმ ახალ სიმღერაზე, რომლითაც დასრულდება დღევანდელი ჩემი წინა საახალწლო გადაცემა. შემოკლე სიყვარულს გაჩუქებს, სიმღერის სახელწოდება, ტექსტი და მუსიკა მე მეკუთვნის. ხო? არანჟირება ზაზა კოჩიტაშვილს, დიდი მადლობა მინდა გადავუხადო. ტამტამზე სხვათა შორის შეასრულა ჩემო მეგობარმა ირაკლი ბენაშვილმა, მოვიკითხავ. მადლობას გადავუხდი და ძალიან მიყვარს ეს სიმღერა, სიყვარულს. ვიცი რომ გიყვარს ეს სიმღერა, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს. წინა პრემიერის დროს, ანუ ერთ-ერთი ამ სიმღერაზე იყო ხო საუბარი? კი, ამ სიმღერაზე. მაგრამ რატომღა ჩვენ მაინც იმ სიმღერაზე შევაჩერეთ? არ ჩვენინდა. აი მოვიდა დრო, მაინც 2000 წელს და პრემიერდება. დიდი მადლობა თქვენ. აი ესეთი სიმღერა სევდანარევიც და მღიარულიც რაღაც შენი ხასიათია რა. კი, ჩემი ხასიათია და მიყვარს ძალიან. მსმენელს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. მადლობას გადავუხდი. რა თქმა უნდა, თუ არა მსმენელი, ჩემ სიმღერას არანაირად ფასი არ ექნება. მადლობა მინდა გადავუხადო. რადიო არ დაიდარდოს თქვენ. დიდი მადლობა. მიყვარხართ მართლა მომბედნიერებს მე ამ რადიოში, როცა ვარ. ენაცვალე. მომბედნიერებს თქვენს და მე მინდა წარმატებები გისურვო, მოგილოცო დამდეგი შობა ახალი წელი და მადლობა რომ გვესტუმრე და მოდი მოვისმინო ჩენი ახალი სიმღერა, რომელიც დღეს უკვე დაპრემიერდება და დღევანდელი დღიდან შეგიძლია მოითხოვოთ, ისე ამოვნოთ და შეიქმნათ საუკეთესო განწყობა ამ სიმღერის ფონზე. ფატი ბროლაშვილი, სიყვარულს გაჩუქებ. სწორედ ამ სიმღერით დასრულდება დღევანდელი ჩვენი წინა საახალწლო გადაცემა, არის 2021. ხვალ დღის 3 საათზე ამავე ტალღაზე შევხვდებით ერთმანეთს და ხვალინდელ დღეს ერთად გავატარებთ, რათა კიდევ ერთხელ გავაცილოთ 2020 წელი და შევეგებოთ ახალ 2021 წელს. დროებით.